დიაკონი გიორგი ბერაძე, დილომშტობისა მამაო, ძალიან დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენი სტუდენტი. აღსარების საიდუმლოს შესახებ საუბრობთ დღესაც, სხვათა შორის გუშინ ვისაუბრებთ, თუმცა არის თემა ამოუწურავი და უფრო მეტად სინანულს შევეხეთ და დღეს გსურს უფრო ისტორიის კუთხით ვისაუბროთ, ანუ როდის დაწესდა, რატომ დაწესდა და წმინდა იოანე ნათლისმცემლის უფლის წინამორბედის ცნობილი ნათქვამი შეინანეთ, რამე თუ მოახლოებულ არ სასუფეველი ცათა შეიძლება თუ არა ჩაითვალოს აღსარების საფუძვლად. კი ბატონო, დღეს ალბათ იმასაც ვიტყვით, რომ აი თქვა თვითონ აღსარების საიდუმლო რამდენად მიესადაგება სინანულს და პრინციპში ამითივე დავიწყებთ. ძველ ეკლესიაშიც და საერთოდ დღესაც ბევრ საეკლესიო პრაქტიკაში და ბევრ ავტოკეფალურ ეკლესიაში აღსარების საიდუმლო იწოდება სინანულის საიდუმლოდ და უფრო მეტად სინანულის საიდუმლო გამოიყენება ეს ტერმინი ვიდრე აღსარების და ეს რა თქმა უნდა ნათელს ხდის იმ ფაქტს, რომ აღსარება პირველ რიგში სინანულის ინდიკატორია და არ ხდება მხოლოდ ფორმალურად აღსარების ჩაბარება, თუ კი არ არის შესაბამისი სინანული, ვინაიდან ერთი არის აღსარების აღიარება, ცოდვის აღიარება, ხოლო მეორე არის შესაბამისი სინანული, ვინაიდან ჩვენ ეკლესიის საეკლესიო პრაქტიკიდან და მამათა ცხოვრებიდან, პატერიკებიდან ხშირად ვხედავთ, რომ ცოდვის აღიარებას თან ახლდა თავის მართლების მომენტი, თან ხშირად ახლდა სიცრუე აღსარებაში და რა თქმა უნდა ყველა აღსარებად ვერ ჩაითვლება და საიდუმლოდ ვერ ჩაითვლება. Ვითომ ეს მაშინ როცა ეს იყო პერიოდი, როცა საჯარო წარმოიდგენოდა. კი, აი მაგასაც აუცილებლად დღეს შევეხებით და როგორი სათქმელი იქნებოდა ეხა ეს ყველა. ძალიან რთული და ძალიან ეს იყო განსაკუთრებით მძიმე ცოდვების შემთხვევაში, ხო? კი, მაგას შევეხებით აუცილებლად, მძიმე ცოდვებს შეეხებოდა მართალი ბრძანებით და თვითონ აი ამ აღსარების საიდუმლო, ხო, სინანულის საიდუმლო როგორც აღნიშნეთ, ეკლესიაში კვიდრდება ძველი აღთქმის პერიოდიდან უკვე. ჩვენ ვიცით, რომ აი არსებობდა ეგრეთ წოდებული განტევების უაცი, ორი მსხვერპლი შეეწირებოდა ერისათვის, ერთ-ერთი იყო განტევების უაცი და როდესაც აღიარებენ ერის ცოდვებს ამ უაცის წინაშე და შემდეგ უშვებდნენ მას მთაში, ისე რომ ვერავის ვეღარ დაეჭირა იგი. და სწორედ ეს უკვე იყო პირველ სახე იმ აღსარებისა, რომელიც უკვე დამკვიდრდა ახალი აღთქმის ეკლესიაში, ეკლესიის დაარსების შემდეგ. და მნიშვნელოვანი არის, აი რატომ ხდებოდა ეს ყველაფერი, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ძველ აღთქმაზე, ვიცით რა სასტიკი პერიოდი არის, ხშირად სულ ძირითადად არის ბრძოლები, არის სულ რაღაცა მკვეთრი და მძაფრი ხასიათის სიუჟეტები ძველ აღთქმაში და აქაც კი თუ კი არ არის პირადი სინანული და თითოეული ტომის, თითოეული ვთქვათ მოქალაქის სინანული თუ არ იყო, შეიძლება ერთი კაცის გამო კი დასჯილიყო მთლიანი ძველი აღთქმის ეკლესია, ძველი აღთქმის ერი. და სწორედ ამიტომ არის ინდივიდუალური სინანული საჭირო. და უკვე ახალი აღთქმის ეკლესიაშიც, როდესაც აი ჩვენ ვსაუბრობთ, აი რა კითხვა, შეკითხვა და დავუცებად მაგას უპასუხოთ, რომ იოანე ნათლისმცემლის მოწოდება, ეს არის რა თქმა უნდა პირველ სახეს სინანულის ახალი აღთქმის ეკლესიაში, ეს არის პირველადი ნაბიჯი, რომელიც ჩვენ უკვე მივიყვანს ქრისტემდე, უბრალოდ რომელსაც უნდა მieყვანა იუდევლიერი ქრისტემდე. ვინაიდან თუ კი ისინი თავიანთ ეგრეთ წოდებულ გულარძნილობას არ შეინარებდნენ ქრისტეს წინაშე და თავიანთ მიწიერ წარმოდგენებს მესიაზე, მიწიერ წარმოდგენებს ჯულზე და ასე ვთქვათ მესიის მოლოდინზე და მამათა გადმოცემებზე, რომლებიც თავრის უფრო წინას კი დააყენეს, მათთვის ეს იყო სინანული, მათ ეს უნდა შეენანებინათ. თუ კი ეს არ მოხდებოდა, მაშინ ისინი ქრისტეს ვერ მიიღებდნენ. ანუ თითოეულ ადამიანს აქვს თავისი ასე ვთქვათ ცოდვა, რომელიც მან უნდა შეენანოს და იგივე ეხება იუდეველებსაც და ჩვენ ვიცით, რომ იუდეველი ერის წინამძღვრები, ფარისევლები, ჯულთ მეცნიერები, მათი მიმდევრებიც ხო ჩვეულებრივად უკვე იყვნენ დასნებოვნებული ამ აზროვნებით, ამ არასწორი რაბინული გადმოცემებით დასნებოვნებული და სწორედ აქეთკენ მიემართება წმინდა იოანე ნათლისმცემლის მოწოდება და ეს რა თქმა უნდა არის სინანულის პირველ სახე. თვითონ ახალ აღთქმაში ჩვენ უკვე კონკრეტულად მაცხოვრის მიერ ვიგებთ ამ საიდუმლოების განხორციელების გზებსაც. პირველად ვიდრემდის მოხდება მაცხოვრის აღდგომა, ამაღლება და შემდეგ სულთმოფენობა, სულიწმინდის გარდამოსვლა მოციქულებზე და დედა ეკლესიის დაარსება. მაცხოვარი თავად მოუწოდებს მოციქულებს და ეუბნება მათ, რომ რაოდენი შეკრათ ქვეყანასაზე და კრული იყოს იგიც ადაშინა და რაოდენი გაახსნათ ქვეყანასაზე და ხსნილი იყოს იგიც ადაშინა. თუმცა ეს ფრაზა შეიძლება არ იყოს გასაგები მომენტში მოციქულებისთვის და ეს ასეც უნდა ყოფილიყო, ვინაიდან ვიცით რომ მათზე არ არის გადმოსული სულიწმინდა და გამბრძოლებული ისინი არ არიან სულიწმინდის მადლით, ხოლო როდესაც უკვე ხდება უფლის აღდგომა, როდესაც მაცხოვარი უკვე ესაუბრება მოწაფეებს, ის პირდაპირ ეუბნება
შებერავს მედებს ეტყვის მიიღეთ სულიწმინდა უკვე თუ ვიეთნიმე მიუტევნეთ სოდვანი მიეტევოთ მათ ხოლო უკვე თუ არა ვინმეს არა მიუტევეთ ანუ შეიპყრათ შეპყრობილი იყვნენ ანუ პირდაპირ ეუბნება უკვე რაც გულისხმობს განსაზღვრას და შეკვრაში ანუ სოდვათა მიტევებას რაოდენ გზის საშინელი და შემოძერწმუნებელი მოვალეობა ეკისრება ადამიანს რომელიც იღებს მღვდლობის მადლს რომ მან მიუტევოს და შემდეგ ან არ მიუტევოს. ხშირად ესეთი რამე ხდება მამებთან, აი მოკლედ შენიშნავ ეს ისტორიის თხრობისას, რომ თუ კი მღვდლის აი თქვენ შეგვიძლია ესეც საინტერესო რამე გავიაზროთ, რომ თუ კი მღვდელი არ მიუტევს, უფალიც კი არ უტევებს. აი რამხელა რამე და რამხელა ფუნქცია და პასუხისმგებლობა ეკისრება მღვდელს. თუ კი მღვდელი არ მიუტევებს აღსარების საიდუმლოთი იმ მომენტში უფალიც არ უტევებს. ანუ მღვდელზე, შეიძლება ესე ცალსახადკითაც კი ვთქვა, არის დამოკიდებული მორწმუნის სინანული და რამხელა დიდი პასუხისმგებლობა ეკისრება მღვდელს. ჩვენ ამას ვიგებთ იქიდან, ანუ და წამდეს ის, ანუ საიდან ვიცით რომ თქვა არ უტევებს, მაშინ რაც ალაპარაკობთ რომ უსაზღროდ კაცმოყვარია უფალი და ასე შემდეგ, ხო? მისი ყველა სიკეთე და ღირსება რო ჩამოთვალოთ, შორს წავალთ. იქიდან ვიცით რომ აი ეუბნება სწორედ მაცხოვარი რომ ვისაც თქვენ შეკრავთ იქნება შეკრული და ვისაც გახსნით იქნება გახსნილი. კი ეს არის პირდაპირ ეს არ არის რაღაცა ესეთი ზოგადი ხასიათის ქრისტიანული სწავლება, ეს არის დოგმატური სწავლება ფაქტიურად აღსარების შესახებ და აღსარების საიდუმლოს შესახებ და ეს უფლის კაცმოყვარება საერთოდ არის ყოველთვის განუზომელი, თუმცა იგი არის დამოკიდებული ადამიანზე. თუ კი ადამიანს შესაბამისი სინანული არ გააჩნია, ის ვერ მოიხურებს ამ კაცმოყვარებას უფლისას. და შესაბამისად თუ კი ადამიანს არ სურს აღსარების და სინანულის საიდუმლოში მონაწილეობა, ის ვერ გახდება ჭეშმარიტი სინანულის. ანუ აქაც თავისუფლებაზეა. რა თქმა უნდა და ჭეშმარიტი სინანულის ნაყოფს ვერ გამოიღებს ის ქრისტიანი, ვისაც არ უნდა აღსარების თქმა და ვისაც არ უნდა ამ საიდუმლოში მონაწილეობა. ანუ აი თუ მიუტევა მოძღვარმა, ეს ცალსახად უკვე ნიშნავს, რომ უფალმა მიუტევა. აი სწორედ აქამდე მივდიოდი, რომ შეიძლება მღვდელმა მიუტევოს, მაგრამ უკვე უფლის გადასაწყვეტია, რამდენად მიუტევებს ამა თუ იმ ცოდვას ადამიანს, ვინაიდან გულს მხოლოდ უფალი ხედავს. ესეც ადამიანზეა დამოკიდებული. ესეც უკვე ადამიანის მდგომარეობაზე არის დამოკიდებული და უფრო მეტიც აი ჩვენ თუ იმ ლოცვას გადავიკითხავთ, რომელსაც მღვდელი უკითხავს შენდობის ლოცვას, მღვდელი არის მხოლოდ მოწმე ამ სინანულს. მღვდელი არ არის აღმასრულებელი, მღვდელი ვერ ხედავს გულსაკაცისა, ის არის მხოლოდ აღმასრულებელი. და აი გავაგზავნოთ ეს თხრობა, რომელიც ისტორიულ საკითხს ეხება და თანაც აი რაღაც პერიოდულად ჩავურთოთ ხოლმე ალბათ რაღაც ისეთი მნიშვნელოვანი მომენტებიც და როდესაც მკვიდრდება ახალი აღთქმის ეკლესიაში ეს საიდუმლოება, ჩვენ უკვე ამის პრაქტიკულ განხორციელებას ვხედავთ საქმე მოციქულთას წიგნში, როდესაც არის ერთი მუხლი აღნიშნული, ეს ყველაზე ცალსახად, რომ ხალხი მიდიოდა მოციქულებთან და აღიარებდნენ და აცხადებდნენ თავიანთ საქმეებს. ანუ ეს უკვე არის აღსარების სახე, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ აქ არ გვაქვს საუბარი იმ აღსარების სახეზე, რომელიც დღეს არის ამკვიდრებული ეკლესიაში, ეს არის კერძო აღსარება, პირადი აღსარება. და აი ამის განვითარების ეტაპებსაც გავივლით. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ მე-4 საუკუნემდე არ არსებობდა ისეთი პრაქტიკა აღსარების, რომელიც გვაქვს დღეს, არსებობდა საჯარო აღსარება და ხშირად ჩვენ უნდა ისიც გვესმოდეს, რომ საჯარო და საერთო აღსარება ერთ და იგივე არ არის და მაგაზეც აი ბოლოში ალბათ ვისაუბრებთ. საჯარო აღსარება მდგომარეობდა შემდეგში ის მოითხოვდა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ძალიან დიდ ძალისხმევას და სულიერ ღვაწლს და ასკეზას ადამიანში, რომ მას ეღიარებინა მთელი ერის წინაშე თავიანთი ცოდვები, მაგრამ ეს არ იყო მთავარი მომენტი, არ იყო მხოლოდ აღიარება, ეს იყო სინანულის ის სახე, რომელიც მას გარკვეული პერიოდის განმავლობაში ყველას თვალწინურად დაედასტურებინა. ანუ ერთი არის ერთი აღიარება, რომელიც მალევე მიავიწყდება ხალხს, მეორე არის გარკვეული სინანულის საფეხურზე ყოფნა და ამ ხნის განმავლობაში რომ ყველა მისის შენო რაღაც ცოდვისთვის ისჯები. და 4 საფეხური არსებობდა ძველი ახალი აღთქმის ეკლესიაში, ძველ ეკლესიაში, ამისა პირველი საფეხური იყო მომტირალნი, როდესაც და ეს რა თქმა უნდა აღნიშნოთ, რომ ეს სასჯელები იყო მძიმედ შემცოდეთაცვის, მკვლელობისთვის, მრუშობისთვის, სოდომური ცოდვისთვის, ასევე ავაზაკობის ეკლესიის ქონების მიტაცებისთვის ძალიან ასეთი მძიმე ცოდვები, რომლებიც კი შეიძლება ყოფილიყო ძველ ეკლესიაში და სხვათა შორის ეს 4 საფეხური არ იყო განკუთვნილი მაინც და მაინც სიმძიმის მიხედვით და ყოფილი, ეს შეიძლება ყოფილიყო ადამიანის პირადი დამოკიდებულებიდან, ასაკიდან გამომდინარე, ვთქვათ, პირველ ან მეორე საფეხურზე დადგენას გულისხმობ, ასაკიდან გამომდინარე, იძულებით ქმნა ეს სოდვა თუ რაღაც თავისი ნებით და ასე შემდეგ. და პირველ საფეხურზე არიან მომტირალნი და 4 საფეხურიანი ეს ვთქვათ სისტემიდან, მომტირალნი, რომელთაც ტაძარში შესვლის ნებაც კი არ აქვთ, ისინი განან გარეთ და მუხლ მოდრეკით დიდი მეტანით ევედრებიან თითოეულ მორწმუნეს
მათთვის ლოცვას. გარკვეული პერიოდი ამ საფეხურზე დაყოფის შემდეგ ისინი გადაინაცვლებენ უკვე მეორე საფეხურზე, მსმენელების საფეხურზე, რომლებიც ტაძრის შესასვლელში დგანან, კარებთან ახლოს დგანან, ისმენენ მთლიანად მსახურებას მართალთა ვიდრე მართალთა ლიტურგიამდე, ხოლო შემდეგ ეპისკოპოსისგან იღებდნენ კურთხევას და გადიოდნენ გარეთ. მესამე საფეხური შეურდომილნი უკვე ისინი შუა ტაძარში ესწრებიან მსახურებას, ჩვეულებრივად დგანან მორწმუნეებთან ერთად, თუმცა როგორც გათაქმევლები ისინიც როგორც გათაქმევლები და როგორც ასევე მეორე საფეხურის წარმომადგენლები ტოვებენ ეკლესიას უკვე მართალთა ლიტურგიის დასაწყისამდე და მეოთხე საფეხური ეს არის უკვე თითქმის იდენტური მორწმუნეებისა, მართლებისა, როგორც იწოდება, ანუ იმათ, ვისაც ზიარება არ აქვს დაკრძალული, მხოლოდ არეზიარებიან. აი ეს 4 საფეხური არსებობდა, თუმცა მეოთხე საუკუნეში ნექტარიოს კონსტანტინოპოლელი პატრიარქის მოღვაწეობისას მან გააუქმა ხუცესის თანამდებობა, რომელიც პასუხისმგებელი იყო, რომ მიიღო ესეთი აღსარებები, მხოლოდ ერთი ადამიანი აკეთებდა ამას სისტემურად იყო ეს მეთაური ამ საკითხზე და მან გააუქმა ეს ინსტიტუცია და ამიტომაც უკვე აქედან ნელ-ნელა უკვე შე모დის დღევანდელი სახე აღსარების, ანუ კერძო სახის აღსარება. მაგრამ აი საერთო აღსარებას რაც შეეხება, ეს მე მგონი დღემდე არის შემორჩენილი, ხო? კი, აი საერთო აღსარება ოდნავ დღესასწაულებია ვთქვათ, ვისაც უკვე აღსარება ნათქვამი აქვს მოძღვართან, მათ შეკრებს მე მინახავს, რომ შეკრებს მოძღვარი და ერთად ათქმევინებს. პირველად მესმის საჯარო აღსარება, საჯარო ამაგიტოვთ თავიდან საჯარო აღსარება და საერთო აღსარება, აი იმის მიუხედავად რაღაც იყოს იდენტური სინონიმებად ავუქოთ, აბსოლუტურად სხვა რამე არის კი. ანუ საჯარო აღსარების ფუნქცია იყო მეტი მომატებული სინანულის აღძრო ადამიანში და ეს მოითხოვდა ძალიან დიდ ღვაწლს, როგორც აღნიშნეთ და მეოთხე საუკუნიდან უკვე მორწმუნეები ვეღარ გრძნობენ ეს საეკლესიო ისტორიკოსებს თუ გადავხედავთ, წამოვიდა რომ რაც დღეს ხდება პრინციპში, წამოვიდა სირცხვილი, წამოვიდა ცოდვის დამალვა აღსარებაში და უკვე ამ პრაქტიკამ თავისი აზრი დაკარგა. რეალურად თუ კი ადამიანი არ ინანიებს, მან საჯარო აღსარებაზე სიტყვის თუ არა, მას უკვე აზრი აღარ აქვს. და ამიტომაც შედარებით შემარბილებელი სახით შემოდის აღსარება ადამიანის უზრუნველობის და გასათვალისწინებლად და აქვე აღნიშნავთ რომ ყველაფერი ეკლესიისა მიმართული არის ადამიანზე, ასე ვთქვათ, მორგებული არის ვინაიდან ადამიანის საცხონებლად არის ყველაფერი მიმართული, ყველა კანონი, რა თქმა უნდა და ამის შემდეგ უკვე გვიდრდება დღევანდელი პრაქტიკა და რაც შეეხება საერთო აღსარებას, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ის უკვე მე-17-მე-18 საუკუნიდან შემოდის ვთქვათ მართლმადიდებელ წიაღში, ის პრინციპში გარკვეული წყარო ამბობს რომ რუსეთიდან შემოდის, გარკვეული წყარო ამბობს რომ არა, მაგრამ ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, როგორც ვიცით, წმინდა იოანე კრონშტადტელს ჰქონდა ეს პრაქტიკა. ორი სახის არსებობს ეს საერთო აღსარება. ერთი არის, როდესაც უბრალოდ აი დღევანდელ რაც თქვენ აღნიშნეთ, რომ ფურცლებს, ზოგიერთ ფურცლებს აგზავნიან, თქვათ მე ხსენიებენ და საერთო ლოცვას უკითხავენ, ხოლო მეორე სახე არის, რომელიც ნაკლებად დამკვიდრებულია ჩვენთან და მეტად დამკვიდრებული არის პოსტსაბჭოთა, თქვათ, ქვეყნების სხვა პოსტსაბჭოთა სივრცის სხვა ქვეყნებში, ეს არის ცოდვების ჩამოთვლა თლიანად, თლიანი, ვთქვათ, შემადგენლობით და შემდეგ საერთო შენდობის ლოცვის წაკითხვა და ესეც საფუძველს იღებს არა იქიდან რომ თქვათ როგორც საჯარო აღსარებაში სიმკაცრე ყოფილიყო და მეც პირიქით ეს არის შემომსუბუქებელი გარემოება ორ შემთხვევაში როცა ნაკლებად ეკლესიურ ადამიანს ჯერ ერიდება აღსარების საიდუმლოს თქმა და ამიტომ ვერ მიდის და მეორე შემთხვევაში როცა ძალიან ბევრი ხალხი არის თქვენ აღნიშნეთ და მოხდეს რაღაცნაირად აღსარების საიდუმლოს ჩატარება თუმცა იშვიათად ხდება მაგრამ ეს ორი სახე შეადერებათ ერთმანეთში და საჯარო და საერთო სხვა ფუნქციის მამა გიორგი აი თანამედროვეობაზეც რომ ვისაუბროთ, გასაგებია რა იყო წარსულში, მაგრამ აი ბევრი საინტერესო თანამედროვე მოაზროვნე ბუნებრივი ეკლესიურ წიაღში ძალიან საინტერესო წერს ამის შესახებ და დიდ ადგილს უთმობს თავის ნაშრომებში. აი მაგალითად ერთ-ერთი მახსენდება შმემანი ბრძანებს ასეთ რამეს რომ პროტოპრესვიტერი შმემანი აი ადამიანის გაამქვეყნიურებამ და გამიწიერებამ აი თანამედროვე ადამიანის ფაქტობრივად შეიძლება ითქვას სულზე მზრუნველობის ერთადერთ აქტადღა აქცია, ანუ ფაქტობრივად თითქოს აი აღსარების გარდა სხვა აღარაფერი ევალება ადამიანს. ეთანხმებით თუ არა ვთქვათ ამას, ან არსებობს ბუნებრივი ამის საფუძველი, რაც ასეთი მოაზროვნე წერს ამის შესახებ აკეთებს ასეთ აქცენტებს. თქვენ რა სიტყოდით, აი თანამედროვე ადამიანში, თანამედროვე ქრისტიანში, რომელიც ცდილობს იცხოვროს ეკლესიურად, რა პრობლემები არსებობს აი ამ კუთხით და დაკარგული აქვს თუ არა ხშირ შემთხვევაში თავისი ღრმა არსი
აღსარების საიდუმლოს. ანუ ქრისტიანობა ხომ არ არის მხოლოდ ის, რომ ჩვენ ცოდვა არ ჩავიდინოთ, იმიტომ რომ დავისჯებით და ან აღსარება ვთქვათ, იმიტომ რომ აუცილებელია ეს, იმიტომ რომ უნდა მოვინანიოთ სხვა შემთხვევაში ვერ ვეზიარებით. ხედავთ თუ არა, იგი ვთქვათ საინტერესოა თქვა იმიტომაც რომ ახალგაზრდა ბრძანდებით და სხვაგვარად ხედავთ ამ ყველაფერს ალბათ თქვენ როგორ ფიქრობთ რა პრობლემები არსებობს ამ კუთხით? კი, მე ჩემი ხა მწერი გამოცდილების რაც დამინახავს იმას ჩემი ისედაც ჩემი ასაკიდან გამომდინარე იმაზე გეტყვით. აი თქვენი აღნიშნული მოძღვარი პროტოპრესვიტერი ალექსანდრე შმემანი იოანე მეინდორფთან ერთად საინტერესოდ იკვლევენ ამ საკითხებს, ვინაიდან ისინი უპირისპირდებიან, ასე ვთქვათ, ორ რამეს, ეს არის გამიწიერება ეკლესიის, აი მათ ნაშრომებში ხშირად ამის სეკულარიზაციაზე საუბრობენ. სეკულარიზაცია ზოგადად ახლა ეს არის სახელმწიფოს და ეკლესიის ურთიერთობა და ჩვენ შეგვიძლია პირობითად სეკულარიზებული გაგება ეკლესიაში აი ესე გამიწიერება. გამიწიერება ეკლესიის მოკლედ რო ვთქვათ, ანუ არა უშუალოდ მაინც სახელმწიფოებრიობა, მაგრამ გამიწიერება. ამას უპირისპირდებიან და ამას ვთქვათ მკვეთრად უდგებიან საპირისპირო მხარეს, ემიჯნებიან ასე ვთქვათ, ხოლო მეორე მნიშვნელოვანი რასაც ისინი ასე ვთქვათ გადაგებენ არის ის, რომ ფორმალიზმი, კათოლიკური იურიდიზმი უნდა ამოიძირკოს მართლმადიდებელი სწავლებიდან და ზოგადად აი ხშირად არის ესეთი შემთხვევები ჩვენი სამწუხაროდ განვითარებული უკვე ბოლო პერიოდში ყველა საიდუმლოებას, ლოცვას, სხვადასხვა სათნოებას უდგებით იურიდიზმით, ანუ რას ნიშნავს ეს კათოლიკური იურიდიზმი, ეს დამკვიდრებული ტერმინია, იგივე ფორმალიზმადაც მოიხსენიებენ. ეს არის შემთხვევა, როდესაც ადამიანი რაღაცა ყოველგვარი მისტიური მხარის გარეშე მარტოოდენ რაღაცა აქტის და იურიდიული მოქმედების ნაირად ცდილობს, რომ ვთქვათ, გააკეთოს ინდულგენციის სახე მისცეს. აი მაგალითად აღსარების საიდუმლოსაც ხშირად ესე ატარებენ, ხო, ატარებენ ამ გულისხმობ მრევლს, რომელიც მიდის აღსარებაზე. მან ჩააბარა აღსარება, მას მიეტევა ცოდვა და ის უკვე თავისუფალია და ის აღარ გრძნობს ამ ცოდვის სიმძიმეს. ან თუნდაც მონათლა, ხო, ნათლისღება ადამიანი ნომინალურად ინათლება, მაგრამ შემდგომ პასუხისგებლობას ის არ გრძნობს. სწორედ პროტოპრესვიტერი ალექსანდრე შმემანი ესეც საინტერესო რამე შენიშნავს თავის ერთ-ერთ ნაშრომში სახელმწიფო და ეკლესია თორცდების დასახელება ესეთი, ან ნაკრები არის ყოველ შემთხვევაში მის ციკლიდან. ესეც საინტერესო რამეს ამბობს, რომ ადამიანი მოქალაქე, რომელიც ცხოვრობს მართლმადიდებელ ქვეყანაში, იღებს ჯვრისწერის საიდუმლოში მონაწილეობას, თლიანად, ასე ვთქვათ, პასუხისგებლობას იღებს თავისად, რომ დაიჭეროს ჯვარი, ისმენს იქ ყველა დარიგებას, რომელიც ქრისტიანული ოჯახის შესახებ გვესაუბრება, რომ ვთქვათ ქრისტე არის თავი და ასე შემდეგ, ქმარი არის თავი ცოლის, ასე შემდეგ, ყველას მნიშვნელოვანი მომენტი, რომელსაც სიკვდილამდე ერთად უნდა იყვნენ. ამის მიუხედავად ის სამოქალაქო კუთხით ქორწინდება, ანუ ის ჯვარს იწერს ფორმალურად ეკლესიაში და რეალურად ის არის სამოქალაქო ქორწინებაში, რა გაგებით, აზროვნებით, იმ სულისკვეთებით, რომ აი თუ ერთმანეთს აღარ გვეყოლება, ერთმანეთს გავშორდებით და ასე შემდეგ. ანუ ეს არის ორი დიამეტრალურად უფრო მატერიალური ხედვა? კი, უფრო მატერიალური ხედვა და რეალურად გამოდის, რომ ეს ჯვრისწერა არის ფორმალობა, ტრადიცია და რაღაცა ლამაზი, ასე ვთქვათ, წესგანგება, რიტუალი, რომელიც ავსებს ყოველდღიურობას და სასიამოვნოს ხდის ჩვენს ცხოვრებას, მაგრამ რეალურად ასეთ აქტად შეიძლება ვთქვათ, რომ ბევრისთვის იქცა აღსარების კი, აი, სწორედ ეს არის პრობლემა. კი და ესეთი აქტი რო არ იყოს, მის მისტიურ საფუძვლებს უნდა ჩაუწვდეთ, ეს რა თქმა უნდა ლოცვასაც ეხება და ყველა, ასე ვთქვათ, ღვაწლს, რომელსაც ჩვენ გავწევთ და ამიტომაც არის საჭირო მისტიური მხარის ჩაბმულობაც და ეს სწორად მოძღვარმა უნდა დაანახოს თავის გარდა იმისა, მამაო, შეიძლება იყოს აღსარება მექანიკური, ხარა, ანუ ამ მექანიკურ აქტად იქცეს. აი არის ხოლმე მეორე მომენტი. მაგალითად, ადამიანს ყავს მოძღვარი სხვა ქალაქში ან სხვა ქვეყანაში და რაღაცა გადის, თქვათ, თვეები და იმიტომ რომ საკუთარ მოძღვარს ვერ ააბარებს აღსარებას, არის უზიარებელი და აღსარების გარეშე. აი რამდენად შეიძლება და ეს არის გამართლებული, რომ აი სადაც საშუალება ექნება ადამიანს იქ თქვას აღსარება იმ მოძღვართან თქვას და რამდენად არის აუცილებელი თქვათ, რომ მაინც და მაინც ერთ მოძღვართან ყოველთვის კონდეს კონტაქტი. საერთოდ მონასტრული კუთხე რო ავიღოთ, მონასტრიდან მოდის საერთოდ ეს მოძღვრობის ინსტიტუტი როგორც ასეთი, რომელიც ეს ძალიან დიდი პრაქტიკაა მოძღვრობისა და სრული მორჩილება, რომელსაც აი დღეს ხშირად ჩვენ მონასტერში ვკითხულობთ მონასტერზე ძველ მამებთან და თუნდაც თანამედროვე ასკეტებთან, ახლა ესეთი ერთში არ არის, თუმცა საეკლესიო პრაქტიკა ჩვენ გვიჩვენებს, რომ ერთი მოძღვარი, რომელსაც მუდმივად რეგულარულად ვაბარებთ აღსარებას, არის ჩვენი სულიერი მამაც. რატომ? იმიტომ კი არა, რომ ის
თქვა რაღაცა გარკვეულწ და ჩვენზე დადგენა სხვას ვერ ჩავაგდოთ, მან იცის ჩვენი წყლულებები, იცის ჩვენი რაღაცა ნაკლოვანებები და სუსტი და ძლიერი მხარეები. თუმცა, რა თქმა უნდა, ესეც სიტუაციაში ჩვეულებრივი მომენტია, რომ ყოველდღიური აღსარება, რომელსაც თქვა კვირაში ერთხელ ვაბარებთ ადამიანს, მოძღვარს ჩავაბაროთ სხვა მოძღვარს, ხოლო სიღრმისეული საკითხები, ცხოვრებისეული თუ რაღაცა თქვა ისეთი მძიმე საკითხები, რომელსაც ჭირდება საუბარი, რომელსაც ჭირდება განხილვა და რჩევების მიცემა როგორც ასეთი, ანუ არა ისევ და ისევ ფორმალური მხარე, არამედ მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ეს უკვე შეგვიძლია მოძღვართან გავიაროთ და ამას ინდივიდუალურად ყველა მორწმუნე ახერხებს და ალბათ ესე არ არის რთული, თუმცა რა თქმა უნდა კარგია, როცა გვერდზე ყავს შენი მოძღვარი, მაგრამ ჩვენ აი ყველაფერს გავაკეთებთ და უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ სინანული სრულყოფილი იყოს და მშრალი რომ არ იყოს აღსარება, ამიტომაც მოძღვართანაც რაღაც გარკვეულ პერიოდში ერთხელ სატელეფონო სახე იქნება თუ რაღაც შეიძლება აღსარება ვერ ჩაუბაროთ, მაგრამ სულიერ ნუგეში მისგან აუცილებლად მივიღებთ. კეთილი ტელეფონზე ალბათ არ არის აღსარების ჩაბარება, სასურველი. ხო, აი რაღაც გარდამაგდილი აი აღსარების გაცემის შესახებაც აი ეს იქნება ბოლო შეკითხვა და დავასრულოთ საუბარი. ვიცით ყველამ რომ ეს არის ძალიან დიდი ცოდვა აღსარების გაცემა მოძღვრისგან, თუმცა ზოგიერთი ადამიანისთვის ერთგვარ დაბრკოლებად, როდესაც ის გადაწყვეტს ეკლესიურ ცხოვრებას და მოძღვართან მისვლას და აღსარების ჩაბარებას, არის ხოლმე ესეც შეიძლება ეს იყოს ბოროტისგან, მაგრამ მაინც ანუ აქვთ მათ რაღაც შეიძლება ეჭვი შიში რომ მათი აღსარება შეიძლება გახდეს საჯარო. და იმისთვის ნუ სხვა ადამიანებსაც ცნობილი. ხო. და სამწუხაროდ დრო აღარ ჩავარ, მეც დავამატებ, მოვასწროთ იქნება. თავის ჭეშმარიტ არსს კარგავს თუ არა აღსარება, თქვათ იმ შემთხვევაში, როცა საქმე გვაქვს უღირს მღვდელთან, ეს არ არის ჩემი მოგონილი ტერმინი, ჩვენ ლოცვაშიც ვკითხავთ, ღირსეულებს ვიხსენიებთ, ანუ ის ადამიანი არაფერ შუაშია ალბათ, ვინც აბარებს, თქვათ უღირს მოძღვარს აღსარებას. კი, ანუ რეალურად აი ვიცი რა საშუალებაც კი შემეძლება რომ ეს თქვა, ახლა მე პირადად დიაკონად ჯერ საერთოდ ვერ ვიყებ აღსარებას, მაგრამ ვიცნობ ძალიან ბევრ ღირსეულ მოძღვარს. თუმცა მომავალში პოტენციურად კი, მომავალში წყალობით ის იქნება, მაგრამ აი მე მინდა მიმართო ყველა მორწმუნეს, ვინც აი რაღაც ამ ეჭვის, ვთქვათ, საფუძველი ვისაც გააჩნია აღსარებასთან დაკავშირებით. ორი რამე უნდა გახსოვდეთ აუცილებლად და გვახსოვდეს ყველას. თქვენ შეიძლება ვთქვათ არ იცოდეთ, მაგრამ ჩვენ თუ ვიცით, ჩვენ მუდმივად ვიხსენებდეთ ამას, რომ პირველი, რაც არ უნდა თქვათ აღსარებაში, რა სიმძიმის ცოდვაც არ უნდა იყოს, არავითარ შემთხვევაში მოძღვარი თქვენ არ შეგიცვლებთ, ეს არის უმნიშვნელოვანესი. პირიქით, რაც უფრო მძიმე ცოდვას ეუბნებით, უფრო შეგიყვარებს, იმიტომ რომ ის გამბედაობა, რაც თქვენ ამ ცოდვას გათქმევინებთ, არის სულიწმინდის მადლი და ეს არის მოძღვრისთვის უდიდესი მაგალითი, სინანულის, მან შეიძლება მოძღვარი თქვენ ცრემლებამდეც კი მიიყვანოთ თქვენი აღსარებით. ხოლო მეორე მნიშვნელოვანი საკითხი არის ის, რომ აქედან გამომდინარე, არათუ აღსარების გათქმაზეა საუბარი, არამედ რეალურად არავითარი შანსი არ არსებობს იმისა, რომ თქვენი აღსარება მოძღვრის გარდა ვინმე გაიგოს. თუ კი ესეთი პრეცედენტი მომხდარა, საეკლესიო სასჯელი უმძიმესი არის ამ შემთხვევაში და ყველა მღვდელს შეეშინდება ამ სასჯელის, ვინაიდან ის მკვეთრად მღვდელმოქმედების შეჩერებაზე ძველ ეკლესიაში განკვეთასაც კი განაჩინებდა. ეს ამ ქვეყანაზე და იმ ქვეყანაზე ალბათ კიდევ. ქვეყანაზე, როდესაც ამ ქვეყანაზეა მოკვეთილი, უკვე იმ ქვეყანაზეც მოკვეთილია, როგორც აღსარების საიდუმლო არის, აქ შეკრული და იქაც შეკრული, იგივე არის მღვდლობაც, რა თქმა უნდა. და შესაბამისად, ხოლო თქვენ შეკითხვას რაც შეეხება, აი აღსარების, ასე ვთქვათ, საიდუმლოს შემახსენებთ რა. ანუ შესაძლოა უღირს მოძღვარს აბარებთ, უღირს მოძღვარს შეეხება, მაგრამ შენ არ გამახსენდა უკასაოდ. შენ უბრალოდ აღსარების თქმა გინდა და შემდეგ ის რას მოიმოქმედებს, ან როგორი ცხოვრების წესით წმინდა იონე ოქროპირი. მე არ მეხება. კი, წმინდა იონე ოქროპირი, რომელიც გამოირჩევა მღვდლების, ასე ვთქვათ, მღვდლებისთვის ყველაზე მკაცრი მითითებებით და ის იმასაც გამოს, რომ მე არ მგონია რომ ყველა მღვდელი ცხონდეს, ანუ ბევრი ვერ ცხონდებაო, ის მაინც ესეც რამეს ამბობს, რომ ოქროსო ჩვენო რაც არ უნდა ტალახი მოვცხოთო, რაც არ უნდა გავსვაროთო იგიო, როგორცაც მას გავასუფთავებთ, ის მაინც ოქროთ რჩებაო. ოქრო არის ის სულიწმინდის მადლი, რომელიც მაინც აქვს, რომელსაც მღვდელი საიდუმლოს შესრულების მადლი აქვს, ეს ერთი არის ყოველთვის პიროვნული ღვაწლი, ხოლო მეორე არის საიდუმლოს შესრულების ღვაწლი. ჩვენ ვერ ვიტყვით იმას, რომ პირადი ღვაწლი არ არის აუცილებელი, უფრო მეტიც მოძღვარი რომ წარმატებული წემსი იყოს, მას ჭირდება პირადი ღვაწლი, მაგრამ ის მხარე ფორმალური და ის ზესასთან შემაკავშირებელი რაც შექმნისა და განხსნის უფლებას და ხელმწიფებას იძლევა, არ არის დამავტყოლებელი ამ შემთხვევაში რაიმე თუნდაც ძალიან მძიმე სახის ცოდვა. ვიდრემდის ის იქნება ეკლესიის წიაღში და სანამ საეკლესიო ხელისუფლება მას მოიკვეთს. გასაგები. ძალიან დიდი მადლობა მამაო საინტერესო საუბრისთვის. შევახსენოთ მაყურებელს, სტუდიაში საუბრობდა დიღმის წმინდა ნიკოლოზის მონასტრის ღვთისმსახური დიაკონი გიორგი ბერაძე.